განხილული იყო 7-8 ვარიანტი ამ ბანერის. Საბოლოო შეთანხმება იყო ბანერზე, სადაც აჭარა არის ესეთი მკრთალი ყვითელი ფერით და თეთრი ასოებით აწერია SOS. Მაგრამ აღმოჩნდა შემდეგ, რომ რატომღაც დაიბეჭდა წითლად. Da, și de gamuzeba, sa ceru rato da ebești, da vinga acro, magram, da sa picrebeli reari. Partii stau și domnul Armier, generalul Rim Divania, Irma Inașvili, Ahmasul Rebelim Divania, Gocea Tevdura, ze partii, sa arce etma poliția, ce om arițo de saier, tot rez banerii gamocrului, da ce în zi adre, ițo da es, sa ca și urma, bocheriam, leelum, ratom hați, da tanați, da beștili, schla perși, vidre, ce în da ucătet. Მე ვიხრები იქით კენდრო, ეს არის ისეთი წვრილი პროვოკაცია, რომელშიც ჩართულია ის ხალხი, ვინც შესაძლოა ჩვენ პარტიაშიც კი არის შემონერგილი. Მაგრამ ეხლა ეს სხვა თემა არის, ეს ეხლა სინამდვილეში ქარიშხალია ჭიქაში. Ჩვენ საერთოდ უნდა შევეჩვიოთ, რომ ეხლა სააკაშვილი, ბოკერიალი, ელო, მელო და ესენი ყველანი სულ ყოველთვის თითიდან რაღაცას ამოწოვენ და რაღაც ჭიქაში ქარიშხალის მოწყობა შეეცდებიან. Რატო? Იმიტომ რომ გაკოტრებულები არიან თვითონ. Მეორე მხარეა რომ რა თქმა უნდა, აჭარა უნდა დავიცვათ. Რატომ არავინ არ ამბობს მარტივ რამეს? პრემიერ-მინისტრი დაუდოღლუ, როცა იყო საგარეო საქმეთა სამინისტრი თურქეთის, მერე პრემიერ-მინისტრი, მოქმედი პრეზიდენტი ერდოგანი, არა ერთგზის დოკუმენტები და ფაქტები არსებობს, როდესაც ისინი აცხადებდნენ ღიად, რომ ოსმალეთის იმპერია უნდა აღსდგეს და რომ ბათუმი არის საზღვრებში მოყოლილი. Ეს ხო ყველა მიცის. Aha, turculi sabavșo bagebi de turculi scolebi ragare. Ce nu bas ver nahaut batumși, serios, uzgire busul, turci are o slobele, e schvelam, schvela peri, icis, amitom aciarari, da sa cveli, ak oriazre araris. Da bolos, rad stavari araris, e tkmat smindaru. Ide vam bob, čven vartis halhi, vinc midis șerigebisken. Șerigebisken, abhazeptan, șerigebisken, oseptan. Vinc dait sau sa aciaras martela. Მე მინდა მიუმართო ქართველ ხალხს, ჩვენ დაგვიჭირეთ ხარი, ჩვენ გამოგყევით, ჩვენ აჭარასაც დავიცავთ და აღვადგენთ ჩატეხილ ხიდებს სოხუმთანაც და ცხინვალთანაც. Კიდევ ერთი რამ, რატომ ხდება ეს ყველაფერი? აი ეს ყველაფერი ისეთ რატო ხდება? ზუსტად იმიტომ ხდება, რომ 0.5%-ზე ნაკლები აქვს ლელოს, 1%-ზე ნაკლები აქვს ბოკერიას, 3.5%-ზე ნაკლები აქვს სააკაშვილს და აი აგერ არის 1.200.000 ხელმოწერა და ეხლა უკვე 840.000 გუშინწინდელი დღისთვის 840.000 აუდიო ჩანაწერი, რომელიც ადასტურებს აი ამ პროცენტებს. Ეს იმიტომ ხდება, რომ ჩვენ პირველ ადგილზე ვართ რეიტინგით და ეს იმიტომ ხდება, რომ ინაშვილი და ლომია იყვნენ აფხაზეთში. Აი მაგიტომ ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხალხს იმედი გაუჩნდა და ეხლა ყველა მხრიდან კორტენიან ესენი და თავდასხმა მიმდინარეობს, რომ ეს იმედი ხალხს დაუკარგონ კლავ.